Batumi სასამართლომ დღეს 11-12 მარტის აქციებში მონაწილე კიდევ ორი პირი საქმეზე იმსჯელა. მოსამართლე სალიხ შაინიძის გადაწყვეტილებით ახალი მოწმეების დაკითხვის მიზნით ნოდარ ვაშაკმაძისა და გიორგი არაბულის პროცესი 2 აპრილამდე გადაიდო. მოსამართლემ აუცილებლად მიიჩნია იმ პოლიციელების მოსმენა, რომლებმაც აღნიშნული პირები დააკავეს და შესაბამისი ოქმი გააფორმეს. ასევე მოითხოვა დროის დაზუსტებაც დაკავებიდან რავადაში გაათავისუფლეს ისინი პოლიციის სამმართველოს შენობიდან. ბრალდებულების მიმართ საქმე ადმინისტრაციული სამართალდარღვევის 116 და 173 მუხლებით არის აღძრული, რაც წვრილმან ხულიგნობას და პოლიციისადმი დაუმორჩილებლობას გულისხმობს. სამართალდარღვევათა ოქმებში მითითებულია, რომ ისინი სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდნენ სამართალდამცავებს, არღვევდნენ საზოგადოებრივ წესრიგ და წინააღმდეგობა გასცეს დაკავებისას. ნოდარ ვაშაკმაძე და გიორგი არაბული წაყენებულ ბრალს უარყოფენ. წარმოადგინოთ ამათი დიდგიცებულებები, მათ შორის აუცილებლად უნდა დაეკითხოს მოწმის სახით ადმინისტრაციული დაკავებისა და აღმოსავლური სამართლებრივი ოქმების შემდგენი პირი და ასევე მათ ეს არის მითითებულია ქალბატონი ნეგი, ასევე მისი თანამდებობის პირი პროცესი საპატრულო პოლიცია, ასე ვთქვათ, მოწმის გარეშე არ დადის და ალბათ მარტო არ იქნებოდა, თუ ახლა თანამდებობის პოლიციელი ისიც უნდა გამოცხადდეს მომდევნო სკოლაზე. დათანხმებული დაიკითხოს მოწმის სახით. გარდა ამისა, საქმეში შეგიძლიათ წარმოვიდგინოთ დამატებითი ვიდეო მასალა.